მოგესალმებით ბიტ გოგა ტივიზე ჟურნალისტმა და ტელეწამყვანმა ნატა გულიაშვილმა სოციალურ ქსელში ახალი ფოტოები გამოაქვეყნა, სადაც ჩანს, რომ წონაში საგრძნობლად დაკლებულია. წონისა და განსხვავებული კომენტარების გამო ნატა არაერთხელ გამხდარა ბულინგის მსხვერპლი. იაფარულავას გადაცემაში ფარულ კონვერტში ნატამ პირობა დადო, რომ ახალ წელს განსხვავებული იმიჯით შეხვდებოდა და იმ გარეგნობას და იბრუნებდა, რაც ადრე მას ჰქონდა. მე მგონი უკვე დამეტყო გახდომა, თქვენ როგორ ფიქრობთ, არანაირი ფოტოშოპი გაამართლა ჩემი სუპერ იეკოს რჩევებმა. კპირდებით 31 დეკემბერს ნამდვილად ძველ ნატას მიხილავთ, წერს სოციალურ ქსელში ნატა გულიაშვილი და აქვეყნებს ახალ ფოტოებს. Мадлоба ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ მომდევნო სიახლეს გოგა ტივიზე.